ნინოს ვურეკავთ და ვეუბნებით, რომ ორსულად არის ირაკლისგან. და ირაკლი მისი შეყვარებულია, შეხვთები. ხო. შეყვარებულები არიან და შენ ამ დროს ორსულად ხარ. ძალიან რთული სიტუაციაა, აბა. იმას რა ქვია? ვისთანაც ვრეკავთ? ნინო. ნინო. შეყვარებულს ქვია ნინო. ოთ ესე დაიწყე ცოტა რა. ალო. ალო. გისმენთ? ნინო ხარ? კი? ნინო. ბატონო. რა უნდა გითხრა ახლა, იცი? რომელი ხარ? რომელი ხარ კი არა, ზიხარ ახლა შენ? ვინა ირაკლი შენი? რომელი ხარ შენ? ვინა ირაკლი შენი? შენ რომელი ხარ? მე რომელი ვარ მაგას გეტყვი, ირაკლი ვინაა შენი, მინდა იცოდე ჯერ შენ რომ მე გაგაწვე, მე ვინა ვარ მისი. თქვენ რომელი ხართ? რომელ ნანული ვარ, მიცნობ? რა აზრი აქვს შენთვის რომელი ვარ? და რა პრობლემა? ღირსება მაგი ბავშვის ნახვას. ვერ ღირსება იცოდე. არც მაგის გვარი მინდა, არც არაფერი. აი ესე გადაიცი მას. გადაცემ. ვინ არის ქალბატონო ირაკლი? ვინა ჩემი მტკნარი? ხო შენი.